მოქმედი პოლიტიკური გუნდის მმართველობა უძრაობასთან ასოცირდება. სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლებამ ჭაობში ჩატოვა საქართველოსთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი. შეგვიძლია ხატონადაც ვთქვათ, რომ იდეა დააჭაობა. ანაკლის პოტენციალზე ეკონომიკური კეთილდღეობისა და გეოპოლიტიკური უსაფრთხოების კუთხით დროებაში არაერთხელ გვისაუბრია. მიმდინარე კვირა შეერთებულმა შტატებმა საქართველოს საინვესტიციო კლიმატზე სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში გამოაქვეყნა. ეს დოკუმენტი ერთ-ერთია თუ ყველაზე მნიშვნელოვანი არა, რომლითაც ინვესტორები ხელმძღვანელობენ, სანამ ჩვენს ქვეყანაში ფულს დააბანდებენ. ანაკლიას დოკუმენტის პირველ გვერდზევე იპოვით. დროების ჟურნალისტი ლევან ტაბიძე მოგვიყვება რა ხდება პროექტზე, რომელსაც ჩვენი ქვეყნის მომავალი უნდა განესაზღვრა. ასეთი უნდა ყოფილიყო 1 წლის შემდეგ ანაკლიის სანაპირო. საუკუნის პროექტად წოდებულ ანაკლიის პორტში 2021 წლის შემოდგომაზე მშენებლობის პირველი ფაზა უნდა დასრულებულიყო და ფოთისა და ბათუმის პორტებისგან განსხვავებით ახალ ღრმაწყლოვან პორტს პანამიქსის და პოსტ-პანამიქსის ტიპის კონტეინერ-მზიდი გემები უნდა მიეღო. დღეს მშენებლობა გაჩერებულია. ანაკლიის პორტი კვლავ პროექტად რჩება. შავ ზღვაში მცურავი პანამიქსის ტიპის გემები კი ქართულ სანაპიროს ისევ გვერდსულია. საუკუნის პროექტი, რომელიც ქვეყნის ეკონომიკური წინსვლის ლოკომოტივი უნდა გამხდარიყო, დღეს საერთაშორისო არბიტრაჟში ქვეყნის წინააღმდეგ შეტანილ სარჩელად იქცა. სამართლებრივი დავა კი მას შემდეგ დაიწყო, რაც მთავრობამ ანაკლიის განვითარების კონსორციუმს ხელშეკრულება გაუწყვიტა. მიზეზად მთავრობამ კონსორციუმის მიერ აღებული ვალდებულებების შეუსრულებლობა დაასახელა. ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან შეწყდა არსებული ხელშეკრულება. რატომ არ შედგა საუკუნის პროექტი და როგორ ვითარდებოდა მოვლენები ანაკლიის პორტის გარშემო? ამ საკითხის უკეთ გასაგებად მოვლენათა ქრონოლოგიას უნდა გავყვეთ. პორტის ასაშენებლად სახელმწიფოს მიერ გამოცხადებულ ტენდერში ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა გაიმარჯვა და გიორგი კვირიკაშვილის პრემიერობის დროს 2016 წელს მას პორტის აშენების და ოპერირების უფლება მიენიჭა. მშენებლობა კი 2017 წლის დეკემბერში დაიწყო და გარკვეული ხნის განმავლობაში შეუფერხებლად მიმდინარეობდა. ჰქონდა გასაოცარი პროგრესი. მოვიზიდეთ და დავხარჯეთ 75 მილიონი დოლარი. განვახორციელეთ სამოქალაქო ინჟინერიისა და პორტის გაღრმავების ოპერაციები. უკიდურესად დიდი და ძვირად ღირებული ტექნიკა იქნა შემოყვანილი შავ ზღვაში. სრულიად ჩატარდა სამოქალაქო ინჟინერიის სამუშაოები. ხელი მოეწერა ამ წეების შესყიდვების პროექტებს. ხელი მოეწერა კონტრაქტს პორტის მშენებლობაზე. ხელი მოეწერა პორტის ოპერირების შეთანხმებას SSA მერინთან. მოხდა გარემოს დაცვისა და გავლენის შეფასებების მომზადება, რაც ძალიან რთული და ძვირი მომსახურება გახლავთ. შესაბამისად, ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი, რისი გაკეთებაც შეგვეძლო. ყველასათვის მოულოდნელად კი 2018 წელს გიორგი კვირიკაშვილი თანამდებობიდან გადადგა. ოფიციალურ მიზეზად UNICEF-ის დასკვნა დასახელდა. თუმცა მაშინვე გავრცელდა ცნობა, რომ ბიძინა ივანიშვილის დაპირისპირების მიზეზი კვირიკაშვილის ხაზარაძესთან ახლო კავშირი და ანაკლიის პორტის მშენებლობა გახდა. რაც მოგვიანებით ამ შეხვედრაზე მყოფმა ეკა ბესელიამაც დაადასტურა. კვირიკაშვილის თანამდებობიდან წასვლას კი მოყვა TBC-ის დამფუძნებლების წინააღმდეგ ფულის გათეთრების საქმეზე. ჯერ გამოძიების დაწყება, შემდეგ კი მათ წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრა და ბრალის წარდგენა. The government made it impossible. სამწუხაროდ მთავრობამ შეუძლებელი გახადა ჩვენთვის დარჩენილი 50 მილიონის მიღება. ეს მათ მოახერხეს ფულის გათეთრებაზე ბრალის წაყენებით. ჩვენი ორი მთავარი აქციონერის მიმართ მათ გაუყინეს საბანკო ანგარიშები, ვერც ნახტფულს იყენებდნენ და ფულის გათეთრების ბრალდების გამო ვერც გარე დამფინანსებლებს მიმართავდნენ თხოვნით დაფინანსებაზე. რა თქმა უნდა, დაგვჭირდა ახალი პარტნიორის მოძიება და მოვიძიეთ ორი მნიშვნელოვანი პარტნიორი. თუმცა მთავრობამ მოახერხა ამერიკელი ინვესტორის შემთხვევაში არაოფიციალურად ან სულაც პირდაპირ და ყველა ჩვენთაგანის წინაშე კითხვის ნიშნის ქვეშ დაეყენებინა პროექტი. ჰონკონგელ ინვესტორს კი შეურაცხყოფა მიაყენეს და პირდაპირ უთხრეს, რომ არ სურდათ მისი ხილვა საქართველოში ინვესტორად. ანაკლიის განვითარების კონსორციუმში მიაჩნიათ, რომ პროექტის განადგურება მთავრობის მხრიდან კარგად ორკესტრირებული კამპანიის ნაწილი იყო. როგორც მათ მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში წერია, 2019 წლის თებერვალში მათთვის ცნობილი გახდა, რომ 2018 წელს ოქტომბერში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალი რანგის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე თბილისში გიორგი გახარიამ მაშინდელმა შინაგან საქმეთა მინისტრმა ოფიციალურ პირებს უთხრა, რომ ანაკლიის პორტის პროექტი არ იყო საქართველოს ინტერესებში.
ერთ-ერთმა პოტენციურმა ინვესტორმა SSA Marinma კი იმ მიზეზით, რომ საქართველოს მთავრობა სავარაუდოდ ფოთის სპორტის გაფართოებას უჭერდა მხარს, პოტენციური საფრთხე დაინახა. მთავრობის ნეგატიური ქმედებები და ფოთის სპორტი გახდა ევროპის ორი სუვერენული ბანკის მიერ დაფინანსებაზე უარის თქმის მიზეზიც. That kind of evidence will ამგვარი ფაქტები მნიშვნელოვან საფუძველს წარმოადგენს ვამტკიცოთ, რომ მთავრობა ცდილობდა ჩვენთვის ხელი შეშლას, რათა არ შეგრძელებოდა პროექტის გაგრძელება. ამასთანავე სამწუხაროდ უკვე ჩამოყალიბდა და მუსირებს საკმაოდ ბართო საერთაშორისო პრესა და მოსაზრებანი, რომ საქართველოს მთავრობა არის საერთაშორისო ინვესტორებისადმი ნეგატიურად განწყობილი და ანაკლია ამის მაგალითი. ანაკლიის სპორტის ირგვლივ განვითარებული მოვლენები მართლაც გაცდა ქვეყნის საზღვრებს მიუხედავად იმისა, რომ სატელევიზიო კომენტარებში მთავრობის წარმომადგენლები მუდმივად აცხადებდნენ, რომ ანაკლიის სპორტი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი პროექტი იყო. რეალობიდან გამომდინარე საერთაშორისო პრესაში არაერთი კრიტიკული სტატია გამოქვეყნდა, მაგალითად, საქართველოს მთავრობა კანონის უზენაესობას ემიჩნევა, სადაც ყოფილი ევროკომისარი ფრანკო ფრატინი საქართველოში შექმნილ ვითარებაზე საუბრობდა. გავრცელდა ამერიკელი კონგრესმენების არაერთი წერილი, სადაც საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები შეერთებული შტატების მდივანს მოუწოდებდნენ დაინტერესებული იყო ქართული ოცნების რუსული კავშირებით და ერთ-ერთ არგუმენტად ანაკლიის სპორტს ასახელებდა. საკუნის პროექტის ჩაშლაში რუსეთის ინტერესებზე და საქართველოს მთავრობის არასათანადო ქმედებებზე ვრცლად ისაუბრა ევროპაში ამერიკის არმიის ყოფილმა მთავარსარდალმა გენერალ-ლეიტენანტმა ბენ ჰოჯენსმაც. I communicated our hope that Georgia completes the port project. ყველა სახსოვს ამერიკის სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს მკაფიო და არაორაზროვანი განცხადება, სადაც მან იმედი გამოთქვა, რომ პროექტი დასრულდებოდა და საქართველოს შეძლებდა თავის დაცვას რუსული და ჩინური მტაცებლური ეკონომიკური გავლენებისგან. გამომდინარე ჩვენი გეოპოლიტიკური ფუნქციიდან და ეს ფუნქცია მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რუსეთისგან ალტერნატიული კვანძი ვართ, აღმოსავლეთ-დასავლეთის შემაერთებელი. რუსეთს აქვს ამბიცია, რომ ეს გზა ექსკლუზიურად მის ხელში, მისი კონტროლის ქვეშ იყოს. პირველ ეტაპზე ხელისუფალს მაინც და მაინც არ ესმოდა თვითონ ამ პროექტის დიდი გლობალური მნიშვნელობა. რაღაც პერიოდის შემდეგ მას აუხსნეს ეთყობა და აქ უკვე სხვანაირად შეხედა, დაინახა, რომ პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და მერე შესაძლებელია ამ პროექტის განხორციელება არ განხორციელებით ევაჭრა აი ამ დიდ პოლიტიკურ თამაშებში. დაიწყო მერე აი ეს ძალიან უხარისხო სპეცოპერაცია, რომელიც ჩემის აზრით ძალიან ძვირი დაუჯდება ქართულ სახელმწიფოს. რუსეთი ძალიან სერიოზულად ეწინააღმდეგება ანაკლიის სპორტის მშენებლობას. ფაქტია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ თავისი ქმედებით გააჩერა პროექტი, ამ გააძევა დასავლური ინვესტიცია კონსორციუმიდან, რაც პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლების ინტერესი თანხვედრაში მოდის რუსეთის ინტერესებთან, ეწინააღმდეგება ვაშინგტონისა და ბრიუსელის ინტერესებს. უფრო მეტი ვიდრე ჩვეულებრივი ინფრასტრუქტურული პროექტი. ანაკლიის სპორტი და ანაკლია სიტი მართლაც შეიძლებოდა გამხდარიყო საუკუნის პროექტი, რომელიც შავ ზღვაში საქართველოს როგორც ეკონომიკურად, ასევე სატრანსპორტო დანიშნულების მხრივ მნიშვნელოვან მოთამაშედ გახდიდა და ეკონომიკური ზონა ასევე გააძლიერებდა კავშირებს ოკუპირებულ აფხაზეთთან. ანაკლია იყო შესაძლებლობის ახალი გვერდი, ეს იყო შესაძლებლობის ახალი ფურცელი ეკონომიკურ ისტორიაში. გამახსენეთ ერთი მომენტი, რომ ვიაზრონით სახელმწიფოებრივად და მოვინდომეთ დავაზე არ გასულიყო. და ვინმე შეაფასა ის ორწლიანი ზიანი, რეპუტაციული, რაც მიიღო ქვეყანამ. ფაქტია, დავა დაიწყო და ამ დროის განმავლობაში ქვეყანა სერიოზული რეპუტაციული ზიანი მიედგა. დღეს კი მთავრობის წარმომადგენლები ანაკლიის სპორტის მშენებლობისათვის ახალ ინვესტორს ეძებენ. დროების შეკითხვას რა ეტაპზეა ეკონომიკის სამინისტროს მიერ გამოცხადებული ინტერესთა გამოხატვა პორტის მშენებლობაზე, ნათია თურნავამ ასე უპასუხა. რა ეტაპზე არის ინტერესთა გამოხატვა, მას შემდეგ გაცილებით უკეთეს ეტაპზე არის, ვიდრე იყო, როდესაც წინა ინვესტორი იქნება. მაგალითად, ის რომ ანაკლიის სპორტის მშენებლობაზე ახალი ინტერესთა გამოხატვის გამოცხადება მოხდებოდა მთავრობის მიერ წლის დასაწყისში გაცხადდა. ზუსტი დეტალების საკითხზე ამ დროისთვის უცნობია. თუმცა ცნობილია ის პრობლემები, რომელიც ანაკლიის სპორტის მშენებლობის ირგვლივ განვითარდა და რთულად პროგნოზირებადი არ არის გავიგოთ სწორედ ამ ვითარებიდან გამომდინარე, რამდენად მომხიბვლელი იქნება დასავლელი ინვესტორებისთვის ერთხელ უკვე შეჩერებულ პროექტში ჩართვა.
ან ვინ შეიძლება ამ პროექტით დაინტერესდეს.